თავდაპირველად ალეკო მამიშვილმა დარბაზის წევრებს მათი საქმიანობის მიმდინარეობის შესახებ გამოკითხა. შემდეგ კი მათ ქალაქის რუკა წარუდგინა, რომელზე დაყრდნობითაც არქიტექტურის და ურბანიზაციის სამსახურის უფროსი თამა სალუქაძის საზოგადოებას ქალაქის ავტომობილებისგან განტვირთვის გეგმის შესახებ საუბრა, რომლის მიხედვითაც გამოსავალი ძირითადად სოფლებისგან მიმავალი ტრანსპორტის გაჩერების ადგილების და პარკირების ტერიტორიების ცვლილებაში გამოიხატება. დარბაზში უამრავი მოსაზრება წარმოიშვა და თემაზე საკმაოდ აქტიური მსჯელობაც გაიმართა. თუმცა, როგორც სალუქაძემ განაცხადა, გეგმა საბოლოო არ არის და ის სხვადასხვა წინადადებებზე დაყრდნობით კიდევ შეჯერდება. ჩვენ ნახევარია ჩვენ მუშაობთ ამ საკითხებზე და გარკვეული საკითხები, ყველა ალტერნატიული ვარიანტები განვიხილეთ, გამომდინარე აქედან გარკვეული გეგმა დავდეთ. ეს რაც გავაკეთეთ, ჩვენ ახლა ძირითადად მაინც მოსახლეობის ინტერესებიდან ამოვედით. შეგვეძლოთ ჩვენ უფრო რადიკალურ რაღაცებზე წავსულიყავით, მაგრამ ვიფიქრეთ შემდეგ, რომ მოსახლეობისთვის პრობლემები რომ არ შეგვექმნა, ეს იქნა გათვალისწინებული და გამომდინარე აქედან ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი ამოვიღეთ ჩვენ. როცა დამტკიცდება საკრებულოზე ეს, ხო, მიეცემა საპატრულო პოლიციას აღსრულების მიზნით და ისინი მზად არიან, რომ ეს საკითხები შემდეგ განახორციელონ.